მეოცე საუკუნის დასაწყისისთვის უკრაინა როგორც ერთიანი ქვეყანა არ არსებობდა. Ჯერ კიდევ მე-18 საუკუნის მიწურულს მისი ტერიტორია ავსტრო-უნგრეთისა და რუსეთის იმპერიებს შორის იყო გადანაწილებული. დამოუკიდებელი სახელმწიფოს აღდგენის შანსი უკრაინას პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ მიეცა. ომში დამარცხებული ავსტრო-უნგრეთი რამდენიმე სახელმწიფოდ დაიშალა. Хаосმა მოიცვა რუსეთის იმპერიაც, სადაც ბოლშევიკური გადატრიალების შედეგად ქვეყანაში სამოქალაქო ომი დაიწყო. ათასცხრაასოთხმეტმეტი წლებში თანამედროვე უკრაინის ტერიტორიაზე რამდენიმე სახელმწიფო ებრევი წარმონაქმნი გაჩნდა. Когда закончилась первая мировая война. Როდესაც პირველი მსოფლიო ომი დასრულდა და ავსტრო-უნგრეთის იმპერია დაიშალა, უკრაინელებმა, რომლებიც ავსტრო-უნგრეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ, გადაწყვიტეს საკუთარი დამოუკიდებელი ქვეყნის შექმნის უფლებით ესარგებლათ და დასავლეთ უკრაინის სახალხო რესპუბლიკა გამოაცხადეს. Киевში უკრაინის სახალხო რესპუბლიკა შექმნეს, ლვოვში კი დასავლეთ უკრაინის სახალხო რესპუბლიკა. Საგულისხმოა, რომ მათ ვინც დასავლეთ უკრაინის რესპუბლიკა შექმნეს, თავიდანვე განაცხადეს დიდ უკრაინასთან შეერთების სურვილის შესახებ. Და ასეთი აქტი მართლა გაფორმდა კიევში სოფიის მოედანზე. Киевში დასავლეთ უკრაინის დიდი დელეგაცია ჩამოვიდა და ამ აქტს ხელი მოაწერა, მაგრამ სამწუხაროდ იმ პერიოდში არსებული პოლიტიკური ვითარების გამო ამ პროცესის ბოლომდე მიყვანა ვერ მოხერხდა. Они не позволили это осуществить до конца. Украинული სახელმწიფოს ნგრევაში გადამწყვეტი როლი პოლონეთ-საბჭოეთის ომმა შეასრულა. Პოლონეთსა და ბოლშევიკებს შორის სამხედრო დაპირისპირება რუსული იმპერიის ნგრევისთანავე დაიწყო. 1920 წლის ზაფხულისთვის კი კონფლიქტი გადამწყვეტ ფაზაში შევიდა. პოლონეთის დამოუკიდებლობას რეალური საფრთხე დაემუქრა. Მაგრამ მარშალ იუზეფ პილსუცკის მეთაურობით პოლონელებმა მოსკოვის სამხედრო აგრესიის მოგერიება შეძლეს. ბოლშევიკებმა პოლონეთის დამოუკიდებლობა აღიარეს და მნიშვნელოვანი ტერიტორიების დათმობაზეც დათანხმდნენ. 1921 წლის 18 მარტს რიგაში მხარეებს შორის გაფორმებული საზავო შეთანხმების შედეგად პოლონეთის შემადგენლობაში აღმოჩნდა უკრაინის დასავლეთ ნაწილი, რომელიც გალიციას, ვოლინის, ჰომშინას, დასავლეთ პოლესიეს და პოდოლიეს რეგიონებს მოიცავდა. ბოლშევიკებს დარჩათ ცენტრალური და აღმოსავლეთ უკრაინა. ამ ტერიტორიას საბჭოთა უკრაინა ეწოდა და იგი საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში მოკავშირე რესპუბლიკის სტატუსით შევიდა. თუმცა უკრაინის დანაწევრება ამით არ დასრულებულა. რუმინეთმა უკრაინული პროვინცია ბუკოვინა მიიერთა, ხოლო კარპატისპირეთის ტერიტორია ჯერ ჩეხოსლოვაკიის მფლობელობაში აღმოჩნდა. 1929 წლიდან კი უნგრეთმა მიესაკუთრა. საბჭოთა კონსტიტუციის მიხედვით წითელ იმპერიაში შემავალ ყველა ერს თვითგამორკვევის უფლება ჰქონდა. მაგრამ ეს მხოლოდ ქაღალდზე დეკლარირებული ნორმა იყო. სინამდვილეში სოციალიზმის ლოზუნგს ამოფარებული ბოლშევიკური რეჟიმი ეროვნულობის ნებისმიერ გამოვლენას დევნიდა. აქტიურად წარმოებდა უკრაინელთა რუსიფიკაცია. Московы украинцы и мазрис данергос цდილობდა, რომ უკრაინა რუსული სამყაროს განუყოფელი ნაწილი იყო და რუსების გარეშე იგი საერთოდ არ იარსებებდა. ამკვიდრებდნენ იმ მოსაზრებას, რომ უკრაინელსა და რუს შორის განსხვავება უმნიშვნელოა და რომ უკრაინელი იგივე რუსია. იდეოლოგიური ბრძოლის გარდა კრემლი უკრაინელთა წინააღმდეგ ძალისმიერ მეთოდებსაც იყენებდა. მეოცე საუკუნის 20-იანი წლების დასაწყისში საბჭოთა სისტემამ კოლექტივიზაციით უკმაყოფილო 300,000-მდე უკრაინელი გლეხი დააპატიმრა. 1922-23 წელს რეპრესიები კიდევ უფრო გაიზარდა. გლეხების მიერ სახელმწიფოსთვის დაბალ ფასადხორბლის მიყიდვაზე უარის თქმის სამაგიეროდ კომუნისტებმა უკრაინის რეგიონები თითქმის მთლიანად დაცალეს ხორბლისგან. შედეგად ქვეყანაში შიმშილი დაიწყო. მშიერ ხაფანგში აღმოჩენილ უკრაინულ რეგიონებში რამდენიმე მილიონი ადამიანი დაიღუპა.
თითქმის მთლიანად გაუკაცრიელდა აღმოსავლეთ უკრაინის სოფლები. თავისუფალი სივრცე ბოლშევიკურმა ხელისუფლებამ რუსეთის ცენტრალური რეგიონებიდან შეავსო. Украинское движение и вот те силы, которые жили в Украине. Ам сашинели акцит сабчота хелисуфлебам гаанадгура ис украинული მოძრაობა და ძალა, რომელსაც შეეძლო დამოუკიდებელი უკრაინული სახელმწიფო საშენება. Вот с помощью этой страшной акции и до Амас даймата массовые репрессии би украинской интеллигенции с инаагмдег, რომელიც 1933 წლიდანვე დაიწყო. Мат апатимребнен да Соловкис кунзулебзе саконцентрацио банакебши ясахлебнен. Процессы, украинизация Соловков, то есть их этих людей отправляли. Сабчота хелисуфлебам тависи сакме гаакета. Моспо моазровне мокалакеби да исини монебит чаанацла. Исети адамианеби агзарда, ромелтац режимтан шегуеба шеецлот. Ეს იყო პოლიტიკური ევგენიკა. Მათ სხვა ტიპის ადამიანი შექმნეს. Амитом, амаши ეჭვის შეტანაც კი არ შეიძლება. Ეს იყო გენოციდი. Უკრაინელთა შევიწროების პოლიტიკას ახორციელებდა პოლონური მთავრობაც. Პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ პარიზის საზავო კონფერენციამ, რომელიც ომის შემდგომი მსოფლიოს ტერიტორიული მოწყობის საკითხებს განიხილავდა, პოლონეთის შემადგენლობაში დასავლეთ უკრაინის რეგიონები ოფიციალურად ცნო. ამის სანაცვლოდ პოლონელებს უკრაინელებისთვის ფართო ავტონომია უნდა მიეცათ. შეთანხმებით გარანტირებული უნდა ყოფილიყო უკრაინელთა პოლიტიკური და ნაციონალური უფლებები, კულტურული თვითყოფადობა და რელიგიური აღმსარებლობის თავისუფლება. Მაგრამ მიუხედავად შეთანხმებისა, პოლონეთის ხელისუფლება უკრაინელებისთვის ავტონომიის მინიჭებას საერთოდ არ ფიქრობდა. პირიქით, უკრაინელები პოლონეთში მეორე ხარისხოვან ადამიანებად ითვლებოდნენ. Не все украинцы имели право быть на государственной службе. Ყველა უკრაინელს არ შეეძლო სახელმწიფო სამსახურში ემსახურა. На более или менее серьёзную საერთო კანონი ასეთი იყო. На государственной службе პოლონურ სახელმწიფოში მაღალ თანამდებობას მხოლოდ ის მოქალაქე იკავებდა, რომელიც რომაულ კათოლიკურ რწმენას აღიარებდა. Но а в то время იმპერიოში კონფესიური კუთვნილება ნაციონალობის ტოლფასი იყო. მაგალითად, გალიციაში უკრაინელებს ბერძნულ კათოლიკური რწმენა ჰქონდათ. ვოლინის ოლქის უკრაინელები მართლმადიდებელი ქრისტიანები იყვნენ, მაგრამ რომაულ კათოლიციზმს მხოლოდ პოლონელები აღიარებდნენ. Там холод мат, ვინც ამ რწმენის მიმდევრები იყვნენ, შეეძლოთ თანამდებობის დაკავება. Რა თქმა უნდა, ეს დისკრიმინაცია იყო. პოლონეთის ხელისუფლება უკრაინელების ძალდატანებით ასიმილაციას ცდილობდა. იდევნებოდა უკრაინული ენა. ლვოვის უნივერსიტეტში გაუქმდა უკრაინული კათედრები. აქტიურად მიმდინარეობდა გალიციაში პოლონელების მიგრაცია და მათთვის მიწების დარიგება. Поляки считали, что вот эта земля должна Полонелები თვლიდნენ, რომ ეს მიწა პოლონელებს ეკუთვნოდათ. კიდევ ერთი გარემოება გასათვალისწინებელი. ლვოვი პოლონელებისთვის უდიდესი კულტურული ცენტრი იყო. ლვოვში მცხოვრები პოლონელები პოლონური ინტელიგენციის ელიტას წარმოადგენდა. ლვოვი გაცილებით დიდი და მნიშვნელოვანი ცენტრი იყო პოლონელებისთვის, ვიდრე მაგალითად ვარშავა. Ეს ალბათ იმით იყო განპირობებული, რომ პოლონური კულტურა ავსტრო-უნგრეთში უფრო ვითარდებოდა, ვიდრე რუსეთის იმპერიაში. Амитом полонелები თვლიდნენ, რომ ლვოვი მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქია. А то, что вокруг миллионные массы. Львовის რაიონის სოფლებში მილიონობით უკრაინელი ცხოვრობდა და რაოდენობრივად ისინი ბევრად აღემატებოდნენ ლვოველ პოლონელებს. Მაგრამ მათთვის ეს უმნიშვნელო იყო. Тех людей, которые живут во Львове, это для них было неважно. Для них было важно иметь этот культурный центр. Полонетис асетма дискриминационна политикам დასავლეთ უკრაინაში მძაფრი წინააღმდეგობა გამოიწვია. 20-იანი წლების ბოლოს უკრაინელთა პროტესტმა კვეთრად გამოხატული ფორმა მიიღო და იგი უკრაინელ ნაციონალისტთა ორგანიზაციის
ოუნის სახით ჩამოყალიბდა. ოუნი 1989 წელს დაარსდა და იგი დასავლეთ უკრაინის თითქმის ყველა პატრიოტულ მიმდინარეობას აერთიანებდა. 30-იან წლებში ოუნის სამოქმედო არეალი მხოლოდ პოლონეთის გალიცია იყო. Მაგრამ ორგანიზაციის წესდებაში ნათლად ეწერა, რომ მის საბოლოო მიზანს ყველა უკრაინული მიწის დამოუკიდებელ უკრაინაში თავმოყრა წარმოადგენდა. ოუნის ხელმძღვანელობით გალიციაში ანტიპოლონური კამპანია გაჩაღდა. სასწავლო დაწესებულებებში ბოიკოტს უცხადებდნენ პოლონურ ენას. ეწყობოდა საპროტესტო მანიფესტაციები. ოუნის გასამხედროებული ორგანიზაციები თავდასხმებს აწყობდნენ საფოსტო და საბაკო დაწესებულებებზე. გახშირდა ტერორისტული აქტები. ოუნი იმდენად გააქტიურდა, რომ ვარშავამ უკრაინელთა წინააღმდეგ რადიკალური ზომების მიღება გადაწყვიტა. 1990 წელს პოლონელებმა გალიციაში სადამსჯელო აქცია ჩაატარეს, რომელიც პაციფიკაციის სახელით არის ცნობილი. Акция пацификации – это была такая акция, когда в деревне украинские… Пацификация акция – это была акция, когда украинцы соплепши шедиодны полонели жандармеби да анадгуребны украинули культуры с хвела квалс. Магалитет ту соплепши украинули библиотека ансам и тхвелу ико исени мас анадгуребны. Да рац мтавария исени ахурциолебны экзекуцепс зогадат украинули интеллигенции смирт. Украинского культурного… украинской культурной жизни. Полудурма полициям да саармио коданакопебма 8-ზე მეტ უკრაინულ სოფელში რეიდი მოაწყვეს, რომლის დროსაც 500-მდე სახლი გადაწვეს, 5000-მდე აქტივისტი დააპატიმრეს. სპეცოპერაციის დროს დაიღუპა 100-მდე მოქალაქე. 1993 წელს დააპატიმრეს ოუნის 12 გამორჩეული ფიგურა, რომელთა შორის იყო ორგანიზაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი სტეპან ბანდერა. ერთი წლის შემდეგ ვარშავის სასამართლომ ბანდერას და კიდევ მის ორ თანამებრძოლს სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. თუმცა პოლონურმა ხელისუფლებამ შემდეგ სასჯელის უმაღლესი ზომა უვადო პატიმრობით შეცვალა. მიუხედავად იმისა, რომ ოუნის მოქმედება საბჭოთა უკრაინის ტერიტორიაზე არ ვრცელდებოდა, მოსკოვი ნათლად აცნობიერებდა, რომ თუ გალიციაში უკრაინის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა გაძლიერდებოდა, ადრე თუ გვიან ეს მოძრაობა საბჭოთა უკრაინაშიც შეაღწევდა. ამიტომ ოუნის წინააღმდეგ ბრძოლაში კრემლი ვარშავას თავის დაუნებურად ეხმარებოდა. 1998 წელს საბჭოთა უშიშროების სამსახურმა როტერდამში ოუნის ხელმძღვანელი ევგენი კონოვალეცი მოკლა, რითაც ოუნის რიგებში განხეთქილება შეიტანა და ორგანიზაცია დეზორგანიზებულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. მეოცე საუკუნის 30-იანი წლების ბოლოს ევროპაში კარდინალური ცვლილებები დაიწყო. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ კონტინენტზე არსებული მდგომარეობა იმდენად დაირღვა, რომ ნათალი გახდა მსოფლიო გლობალურ ცვლილებებს ვერ გადაურჩებოდა. ცვლილებების მთავარი გამომწვევი ნაცისტური გერმანია და საბჭოთა რუსეთი გახდა. გერმანიამ, ისევე როგორც რუსეთმა, პირველი მსოფლიო ომის შემდეგ მნიშვნელოვანი ტერიტორიები დაკარგა. ასეთი მდგომარეობა კი არც ერთ ქვეყანას არ აწყობდა და ორივე რევანშზე ოცნებობდა. ათასრას 1939 წლის აგვისტოში გერმანიამ და საბჭოთა კავშირმა ევროპის ხელახალი გადანაწილების თაობაზე შეთანხმებას მიაღწიეს. საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სახალხო კომისარმა ვიაჩესლავ მოლოტოვმა და გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა იოაჰიმ ფონ რიბენტროპმა მოსკოვში ხელი მოაწერეს ურთიერთთანამშრომლობის პაქტს. ამ პაქტის საიდუმლო ნაწილით გერმანია და საბჭოეთი პოლონეთს შუაზე იყოფდნენ. კრემლის მფლობელობაში გადადიოდა პოლონეთის შემადგენლობაში მყოფი დასავლეთ უკრაინა და დასავლეთ ბელარუსი. ცენტრალური პოლონეთი კი გერმანიას რჩებოდა. ათასრას 1939 წლის 1 სექტემბერს გერმანია თავს დაესხა პოლონეთს.
8 სექტემბრისთვის პოლონური არმიის დიდი ნაწილი უკვე დეზორგანიზებული იყო. გერმანელთა მოტორიზებულმა ნაწილებმა მოწინააღმდეგის დაცვითი ხაზი ადვილად გაარღვიეს და ვარშავას მიუახლოვდნენ. 17 სექტემბერს პოლონეთში ინტერვენცია დაიწყო საბჭოთა კავშირმაც. კრემლი იმ ტერიტორიის დაკავებას შეუდგა, რომელიც პაქტის მიხედვით მისი გავლენის სფეროდ განისაზღვრა. პოლონეთმა ორმაგ დარტყმას ვერ გაუძლო და 28 სექტემბერს კაპიტულაცია გამოაცხადა. როგორც სახელმწიფო იგი რუკიდან საერთოდ გაქრა. ოვნი პოლონეთზე გერმანელთა თავდასხმას ენთუზიაზმით შეხვდა. უკრაინელი პატრიოტების პროგნოზით, გერმანელთა წარმატება პირდაპირ კავშირში იყო დამოუკიდებლობის იდეასთან. ვერმახტის შემოსვლის შემდეგ კრაკოვის ციხიდან გაათავისუფლეს სტეპან ბანდერა და ოვნის სხვა ლიდერები. თუმცა ერთიანი და დამოუკიდებელი უკრაინის შექმნამდე ჯერ კიდევ შორს იყო. პოლონეთის ტერიტორიის ნახევარი გერმანიამ შეიერთა. მეორე ნახევარი კი საბჭო ეცერგო. დასავლეთ უკრაინა მოსკოვმა საბჭოთა უკრაინას შეუერთა. უკრაინა გაერთიანდა, მაგრამ იგი საბჭოთა იმპერიაში აღმოჩნდა. თავდაპირველად დასავლეთ უკრაინა საბჭოთა ჯარისკაცებს სიხარულით ხვდებოდა. წითელი არმიის საშუალებით უკრაინის გაერთიანება და პოლონური ბატონობისგან თავის დაღწევა მოხერხდა. გარდა ამისა, ღარიბი მოსახლეობა კრემლის პროპაგანდის ქვეშ მოექცა და მართლა ეგონა, რომ საბჭოები სასიკეთო რეფორმებს გაატარებდნენ. Когда пришли во Львов советские войска в результате договора Молотова-Риббентропа, როდესაც მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტის საფუძველზე ლვოვში საბჭოთა ჯარები შევიდნენ, მოსახლეობის უმეტესობა მათ მიმართ მუტოლად განწყობილი არ იყო. უფრო მეტიც, ზოგან მათ ყვავილებითა და პურმარილით ხვდებოდნენ. მოსახლეობის გაგება რა თქმა უნდა შეიძლება. ისინი ცხოვრობდნენ პოლონეთის კულტურული და პოლიტიკური წნეხის პირობებში და უცებ საბჭოთა სისტემა შემოვიდა, რომელთა შესახებაც ამბობდნენ, რომ აი საზღვრების იქით საბჭოთა უკრაინაში ხალხი კარგად ცხოვრობს და მათ ყველაფრის უფლება აქვთ. За восточной границей украинцы процветают и имеют все права. თუმცა ბოლშევიკებმა მათი მოლოდინი ვერ გაამართლეს. წითელმა იმპერიამ დასავლეთ უკრაინაში გასაბჭოების აქტიური პროცესი დაიწყო. კომუნისტურის გარდა აიგრძალა სხვა პოლიტიკური პარტიების საქმიანობა. დაიხურა ყველა კულტურული და სამეცნიერო საზოგადოება. აქტიურად მიმდინარეობდა კოლექტივიზაციის პროცესი. ამოქმედა რეპრესიული სისტემა. რეპრესიებმა კულმინაციას 1941 წლის გაზაფხულზე მიაღწია. სიმბირის საკონცენტრაციო ბანაკებში ყველა იმ პირის იძულებითი დეპორტაცია იგეგმებოდა, ვისაც საბჭოთა სისტემა საეჭვო თვლიდა. ასახლებდნენ ყოფილ ჟანდარმებს, არმიის ოფიცრებს, გამოჩენილ საზოგადო მოღვაწეებს, ინტელიგენციის წარმომადგენლებს, კერძო მესაკუთრეებს. სხვადასხვა მონაცემებით დეპორტირებულთა რაოდენობა მოსახლეობის 15-20% შეადგენდა. ეს კი დაახლოებით მილიონ ადამიანს უტოლდება. წითელი ტერორის შედეგად ახალ ტერიტორიებზე მკვეთრად გაიზარდა ანტისაბჭოთა განწყობა. ხალხი მიხვდა, რომ პოლონური ბატონობა უფრო სასტიკმა, საბჭოთა რეჟიმმა ჩაანაცვლა. Надо признать, что советская власть, когда пришла, она не делала все, так сказать, в лоб и сразу. სამართლიანობა მოითხოვს ითქვას, რომ საბჭოთა ხელისუფლებას ტოტალური რეპრესიები მაშინვე არ დაუწყია. ანუ საბჭოთა მთავრობის რეპრესიული სისტემა ეტაპობრივად მოქმედებდა. ჯერ დაიჭირეს მოქალაქეთა ის კატეგორია, რომელთა პატიმრობაც ყველაზე ნაკლებად მტკივნეული იქნებოდა. მაგალითად, პოლონელი მემამულეები, რომლებმაც გაქცევა ვერ მოასწრეს. ისინი ყველა დააპატიმრეს და ციმბირში გადაასახლეს. დაიჭირეს ყველა პოლონელი სახელმწიფო მოხელე. ამ აქციის დროს უკრაინელების მხრიდან პროტესტი არავის გამოუთქვამს, რადგან მათ პოლონური ტერორი ახსოვდათ და თვლიდნენ, რომ ეს ერთგვარად სამართლიანიც კი იყო.
Დაპატიმრებული პოლონელების ნაწილი კატინში რომ წაიყვანეს და იქ დახვრიტეს, ამის შესახებ რასაკვირველია არავინ იცოდა. Შემდეგ გაგრძელდა შედარებით შეძლებული პოლონელების დაპატიმრება და ყაზახეთში გადასახლება, რადგან მათ ქონებას თვალი ადგილობრივი რაიკომის ხელმძღვანელებმა დაადგეს. Ეს ყველაფერი 1940 წლის პირველ ნახევარში ხდებოდა. Შემდეგ კი უკვე უკრაინელების დაპატიმრება და გადასახლებაც ნორმა გახდა. Უფრო მეტიც, გერმანიასთან ომამდე ცოტა ხნით ადრე ტოტალური ტერორი დაიწყო. Ხალხი უბრალოდ ქრებოდა. Მათ ციხეებში ანადგურებდნენ. Люди начали исчезать. Этих людей начали уничтожать в тюрьмах. 1939 წლის ბოლოსთვის დაიწყო ოუნის ინტენსიური დაახლოება გერმანიასთან. უკრაინელი პატრიოტების გათვლით, ჰიტლერის ხელისუფლება, რომელიც საბჭოებთან ომისთვის ემზადებოდა, უკრაინელებს დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნაში დაეხმარებოდა. კონსულტაციების შემდეგ, რომელიც ვერმახტის უმაღლესი სარდლობისა და ოუნის ლიდერების დონეზე მიმდინარეობდა, ვერმახტის ბაზაზე ორი უკრაინელი ბატალიონის, ნახტიგალის და როლანდის შექმნა გადაწყდა. Ამ ბატალიონებს უკრაინის ბოლშევიზმისგან გათავისუფლებაში უნდა მიიღო მონაწილეობა. ნახტიგალისა და როლანდის მებრძოლთა ძირითად ბირთვს ოუნის მებრძოლები და უკრაინული ემიგრანტული ორგანიზაციების აქტიური წევრები შეადგენდნენ. Უკრაინელთა დაჟინებული მოთხოვნით ორივე ბატალიონი მხოლოდ ოუნს ემორჩილებოდა. Атасхас 41 წლის 22 ივნის ნაცისტური გერმანია თავს დაესხა საბჭოთა კავშირს. ვერმახტის ნაწილებმა საზღვართან წითელი არმიის წინააღმდეგობა სწრაფად გატეხეს და ქვეყნის სიღრმისკენ დაიძინეს. გერმანელების შეტევის პარალელურად დასავლეთ უკრაინაში საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ოუნის მიერ ორგანიზებული შეიარაღებული გამოსვლები დაიწყო. ერთ კვირაში ოუნის რაზმები, რომლებსაც მხარს ვერმახტის ნაწილები უჭერდნენ, უკვე ლვოვში შევიდნენ. გერმანული არმიის სწრაფი წინსვლის გამო საბჭოთა ხელისუფლება დასავლეთ უკრაინის ციხეებში გამოკეტილი უკრაინელი პოლიტპატიმრების ევაკუაციას ვერ ასწრებდა. ამიტომ საბჭოებმა მათი ადგილზე ლიკვიდაცია გადაწყვიტეს. В этих тюрьмах с 1939 года было очень много политических. Львовის ციხეებში 1939 წლიდან ძალიან ბევრი პოლიტიკური პატიმარი იმყოფებოდა. Ანუ აქ იყვნენ ის პატიმრები, რომლებსაც 54 მუხლის მიხედვით სამშობლოს ღალატში ედებოდათ ბრალი. Მათ შორის ყველაზე მეტი უკრაინელი იყო. Германия საბჭოთა კავშირის ომის დაწყების წინ ლვოვის ციხეებში 5000-მდე ასეთი პატიმარი იყიდა სასჯელს. Პატიმრების დახვრეტის ოპერაცია 28 ივნისამდე გრძელდებოდა, ანუ იმ მომენტამდე, სანამ ლვოვში ჯერ კიდევ საბჭოთა ხელისუფლება მოქმედებდა. Холо до Львовში კომუნისტებმა 3300 პატიმარზე მეტი დახვრიტეს. Больше чем 3300 людей. Საერთო ჯამში, შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის სპეცჯგუფებმა დასავლეთ უკრაინის ციხეებში 7000-მდე პატიმარი დახვრიტეს. კომუნისტები ისე ჩქარობდნენ, რომ დახვრიტეთა გვამები საპატიმროებშივე დატოვეს. ოცდაათ ივნის ლვოვში ოუნის ინიციატივით უკრაინის ნაციონალური კრება ჩატარდა, რომელმაც უკრაინის დამოუკიდებელი სახელმწიფოს აღდგენის შესახებ გამოაცხადა. თავრობის ფორმირება ოუნის ხელმძღვანელის სტეპან ბანდერას მოადგილეს იაროსლავ სტაცკოს დაევალა. თუმცა დამოუკიდებელი უკრაინა ჰიტლერის გეგმებში სულაც არ შედიოდა. ნაცისტებმა უკრაინის დამოუკიდებლობის აქტი გაუქმებულად გამოაცხადეს. 1941 წლის აგვისტოში გერმანიამ დასავლეთ უკრაინის ტერიტორიაზე გალიციის დისტრიქტი ჩამოაყალიბა, რომელიც პოლონეთის გენერალ საგუბერნატოროს შემადგენლობაში შეიყვანეს. 1941 წლის ბოლოსთვის
უკრაინაში სრულყოფილი საოკუპაციო რეჟიმი ჩამოყალიბდა. Немцы, которые оккупировали уже на то время почти всю Украину. Германელებმა, რომლებმაც თითქმის მთელი უკრაინის ოკუპაცია შეძლეს, ნამდვილი სახე ძალიან მალე გამოავლინეს. Ანუ ისინი არც კი ფიქრობდნენ, რომ უკრაინელებსაც სურთ დამოუკიდებელი სახელმწიფო. უკრაინელების ამ მისწრაფებას გერმანელები არათუ ანგარიშს უწევდნენ, არამედ უკრაინას მომავალი კოლონიის სახით განიხილავდნენ. Ну, они рассматривали Украину как будущую колонию. Сподівалися, населення наше спочатку сподівалося, що німці... Мінда гітхат, ром тавидян чвені мосахлеоба імедіт іго. Квегона ром германелебі рогорц культурул Европелер шепереба арікнебоднен московелебіс. Ану русебіс мзгавсі тавхедебі да барбарусебі. Маграм агмочнда, ром квела империалісти ертнаирія. Дасавлетідан ту агмосавлетідан квелані гвелебі аріян, квелані модіян імістуіс, ром гаанадгурун квідрієрі да тават дам квідрдненен. Германія цазеті дам корбелі іго. Мас мхолод Украинис ноғиэрі міцебі да чвені симдідре аінтересевда. Украинелі патріотебі сінамдек репресіеві дайцо. Нацистебма ОУНИС атас хутазе меті цеврі да апатрібдес. Айгуанес ОУНИС лидерები Бандера და Стацко, რომლებიც Заксенхаузენის საკონცენტრაციო ბანაკში გამოკეტეს. Როდესაც ნათელი გახდა, რომ გერმანელები ისეთივე დამპყრობლები იყვნენ, როგორც პოლონელები და რუსები, ОУНმა წინააღმდეგობის გაწევა დაიწყო. 1942 წელს ვოლინის და გალიციის ტყეებში ОУНმა შეიარაღებული ფორმირებები შექმნა, რომელიც სულ მალე არმიად გადაიზარდა. Мас შემოკლებით УПА, Украинის амбохებულთა армия ერქვა. Осенью уже 42 года была создана украинская повстанческая армия. УПА 1942 წლის შემოდგომაზე შეიქმნა. Ცალკეული რაზმები ადრეც მოქმედებდა, მაგრამ გაერთიანებულ ძალად УПА მაინც 1942 წლის ოქტომბერში ჩამოყალიბდა. В это время ამ პერიოდისთვის გერმანელები ძალიან სასტიკად ექცეოდნენ მათ, ვინც უკრაინის დამოუკიდებლობას ემხრობოდა. Ბევრი დააპატიმრეს, დახვრიტეს, საკონცენტრაციო ბანაკებში გამოკეტეს, მაგრამ ჩვენი მოძრაობა მაინც გრძელდებოდა. Იგი ჯერ ვოლინში დაიწყო, 1943 წლისთვის კი ეს მოძრაობა კარპატის პირეთსაც მოედო. По немецким оценкам в 43-м году германელთა შეფასებით 1943 წლისთვის უპას რიგებში 100-დან 200,000-მდე მებრძოლი ირიცხებოდა. Ну 200,000, может быть, немцы не. შესაძლოა გერმანელებმა 200,000 ანგარიშებში საჩვენებლად გააბუქეს, მაგრამ 100,000 ნამდვილად იყო. Такое количество повстанцев было. Можно было бы, наверное, и больше. Мати рицхви метиц икнебода, маграм сакмеис гахлавт, ром небисмиер армияс ჭირდება ტანსაცმელი, კვება და ასე შემდეგ. ეს კი უპასთვის დიდ პრობლემას წარმოადგენდა. Одевать, кормить, и это тоже есть, в общем-то, большая проблема. УПА-ს შემადგენლობაში თითქმის მთლიანად გადავიდა ვერმახტის ბაზაზე მომზადებული ბატალიონები: ნახტიგალი და როლანდი. 1944 წლიდან УПА-ს უერთდებოდნენ უკრაინელებისგან შემდგარი SS-ის დივიზია გალიციის მებრძოლებიც. უკრაინელები ყველა წინააღმდეგ იბრძოდნენ. УПА ებრძოდა გერმანულ არმიას, წითელ პარტიზანებს, პოლონურ ფორმირებებს, რომლებიც დასავლეთ უკრაინას პოლონეთის სახელმწიფოს ნაწილად განიხილავდნენ. УПА были рижные, разумеется, рижных были и селяне. УПА-ს армияში მოსახლეობის სხვადასხვა ფენის წარმომადგენლები მსახურობდნენ. გლეხები, მუშები, ინტელიგენცია. უკრაინელების გარდა უპაში სხვა ერებიც ირიცხებოდნენ. მაგალითად, კოლომეაში იმყოფებოდა ქართული კურენი, იგივე ბატალიონი, რომელიც გერმანული ჯარის შემადგენლობაში იყო. ჩვენი მეთაურები ქართული კურენის მეთაურობას მოელაპარაკნენ და ისინი უპაში გადმოვიდნენ. ასე რომ ჩვენს რიგებში სხვადასხვა ფენისა და ეროვნების წარმომადგენლები იბრძოდნენ. Рижне верстве нашего населения и много других национальностей. Германელების წინააღმდეგ უპას აქტიური სამხედრო მოქმედება 1943 წლიდან დაიწყო.
ამ დროისთვის ოუნი თითქმის მთლიანად აკონტროლებდა ვოლინის და ოდოლიეს ოლქებს. ვითარების გამოსასწორებლად გერმანელებმა უპასწინააღმდეგ რამდენიმე დივიზია გადაისროლეს. Украинის მეამბოხეთა არმია ასრულებდა იმას, რაც უკრაინული სახელმწიფოებრიობის აღდგენის აქტში ეწერა. ეს კი ნიშნავდა, რომ ვინც არ უნდა მოსულიყო ამ მიწაზე, ყველასთან საჭირო იყო ბრძოლა უკრაინის სახელმწიფოსთვის. მოვიდნენ გერმანელები, რომლებსაც არ სურთ უკრაინული სახელმწიფო. ვიბრძვით გერმანელების წინააღმდეგ. Германული ოკუპაციის პერიოდში უპამ ვოლინის მხარეში მთელი რაიონები გაანთავისუფლა, სადაც გერმანული არმია ფეხის შედგმას ვერ ბედავდა. Იქ უკრაინული ადმინისტრაცია მოქმედებდა. Наша разведка донесла нам, что немцы готовятся на наступ на знищите. Ჩვენ მქონდა ძალიან კარგი დაზვერვა და დაზვერვამ შეგვეტყობინა, რომ გერმანელები შეტევისთვის ემზადებოდნენ. И в результате ჩვენც თავდაცვისთვის მოემზადეთ. ისინი მოდიოდნენ, რათა ალყაში მოექციეთ. ჩვენ ჩაუსაფრთით, კარგად დავიმალეთ, ახლოს მოუშვით და როდესაც მოგვიახლოვდნენ, მეთაურმა ცეცხლის გახსნის ბრძანება გასცა. ბიჭებმაც დასცხეს და პირველივე შეტაკებისას გერმანელთა რაზმის ნახევარზე მეტი დაიღუპა. დანარჩენები გაიქცნენ. ჩვენ გავეკიდეთ მათ და გზადაგზა ვხოცავდით. მხოლოდ პატარა ნაწილი გადარჩა, რომელიც სოფლისკენ გარბოდა. მაგრამ მათ გზა კარგად არ იცოდნენ. ჩვენ მათ მოვუარეთ, ჩაუსაფრთით და ისინიც ამოხოცეთ. ათასღასორმოცდაოთხი წლისთვის გერმანელებთან ბრძოლამ ნელ-ნელა მეორე ადგილზე გადაიწია. უპასთვის მთავარი მეტოქე უკვე წითელი არმია გახდა, რომელიც ვერმახტს ავიწროვებდა და დასავლეთ უკრაინას უახლოვდებოდა. როდესაც ნათელი გახდა, რომ გერმანიას დასავლეთ უკრაინის შენარჩუნება გაუჭირდებოდა, ბერლინმა საბჭოებთან საბრძოლველად უკრაინელი პატრიოტების გამოყენება გადაწყვიტა. ზაქსენჰაუზენის საკონცენტრაციო ბანაკიდან ნაცისტებმა სტეპან ბანდერა და სხვა უკრაინელი პატრიოტები გაათავისუფლეს. ამან უკრაინელთა ბრძოლას უფრო ორგანიზებული სახე მისცა. 1944 წლის მიწურულისთვის საბჭოთა კავშირმა რეგიონიდან გერმანიის განდევნა შეძლო და დასავლეთ უკრაინაზე სრული კონტროლის დაწესება შეეძლო. მაგრამ გერმანელების შემდეგ წითელ არმიას წინააღმდეგობას უკვე უპა უწევდა. После того, как немцы відступили, то ці визволителі оказалися ще хужими, чим німці. Мас შემდეგ, რაც გერმანელებმა უკან დაიხიეს, აღმოჩნდა, რომ რუსები გერმანელებზე უარესები იყვნენ. დაიწყეს ქურდობა, მოსახლეობას ყველაფერს ართმევდნენ, ქალებს აუპატიურებდნენ. ჯარში ძალით მიყავდათ ბიჭები. ჩემს სოფელში 1200 ეზოა და როდესაც მობილიზაცია გამოცხადდა, 1200 ეზოდან საბჭოთა ჯარში მხოლოდ 5-ის წაყვანა მოახერხეს. დანარჩენები ტყეში გაიქცნენ. ახალგაზრდები გაიქცნენ, მოხუცები კი სახლში დარჩნენ. ახალგაზრდებმა რუსების წინააღმდეგ საბრძოლველად იარაღი აიღეს, ხოლო მოხუცები ბიჭების გამოკვებაზე ზრუნავდნენ. უპას რაზმები ხელს უშლიდნენ დასავლეთ უკრაინაში საბჭოთა წყობის რესტავრაციას. მოსახლეობას მოუწოდებდნენ არ ემსახურათ წითელ არმიაში, არ ჩაწერილიყვნენ კოლმეურნეობებში, უსწორდებოდნენ კოლაბორაციონისტებს, თავს ესხმოდნენ საბჭოთა დაწესებულებებს და საარმიო ნაწილებს. Когда пришёл Советский Союз, то он уже вообще не хотел, чтобы были люди, которые Родесац საბჭოთა რეჟიმი დამყარდა, კომუნისტებს უკრაინის დამოუკიდებელი სახელმწიფოს გაგონებაც კი არ სურდათ. ამიტომ რეპრესიები შეეხო პრაქტიკულად ყველას, ვინც ოდნავ მაინც ეჭვს იწვევდა და ვისაც საბჭოთა სისტემა პოტენციურ საშიშროებად განიხილავდა. ყველა ეს პიროვნება მოსპობას ექვემდებარებოდა. Для советской власти и может как-то позитивно думать об ამიტომ ასეთი პირებისთვის საბჭოთა სისტემასთან კომპრომისი არ არსებობდა. მოლაპარაკებას აზრი არ ჰქონდა. ისინი უბრალოდ იარაღს იღებდნენ და საბჭოებთან საბრძოლველად მიდიოდნენ. Какой-то компромисс с советской властью просто не было. Они брали оружие в руки и шли воевать с советской властью.
საბჭოეთი უკრაინელ პარტიზანებს 4 წლის განმავლობაში უშედეგოდ ებრძოდა. 1946 წელს დასავლეთ უკრაინის გასაწმენდად კრემლმა რეგიონში 9,000,000 არმიას მოუყარა თავი და მთელი რეგიონი ბლოკადაში მოაქცია. უპასწინაამდე გადაისროლეს საბჭოთა არმიის ელიტური საარმიო ნაწილები, სპეცდანიშნულების რაზმები. იყენებდნენ артиლერიას და ძიმე ტექნიკასაც კი. Наша сотня отремала приказ. И те ჩვენმა ასეულმა მიიღო ბრძანება გავსულიყავით საგუშაგოზე და ნებისმიერ ფასად არ შემოგოშვა რუსები კოსმატში და სიცოცხლის ბოლომდე გვებრძოლა. Москали на космат стояти на смерть. А было 22 მსუბუქი ტყვიამ ფრქვები გქონდა. Агретве გქონდა ნაღმსატყორცნები და 22 მმ-იანი ჯავშან საწინააღმდეგო იარაღი. ბრძოლისას ისეთი გრუხუნი ისმოდა როგორც ჯოჯოხეთში. ისინი გარბოდნენ, მაგრამ მათ ყველა მხრიდან ვესროდით. ერთმანეთს ასკდებოდნენ, ძირს ეცემოდნენ და თავის გადასარჩენად მანქანის ქვეშ დამალვას ცდილობდნენ. ჩვენმა დაახლოებით 3 საათი ვესროდით. როდესაც დავრწმუნდით, რომ ცოცხალი აღარავინ დარჩა, მხოლოდ მაშინ შევწყვიტეთ სროლა. სამას 76 ჯარისკაცი მოუკალით და 50-მდე მძიმედ დაიჭრა. შემდეგ ისინი კოლომეასა და ივანო ფრანკოვსკის საავადმყოფოებში გარდაიცვალნენ. Машин сул 405 წითელ არმიელი დაიღუპა. ამ აქციის შემდეგ უპასმოქმედება შესამჩნევად შესუსტდა, მაგრამ არ შეწყვეტილა, რადგან უპას წინააღმდეგობას მოსახლეობის მხარდაჭერა განაპირობებდა. მოსკოვმა გააცნობიერა, რომ თუ მას გამარჯვება სურდა, პარტიზანები მოსახლეობის მხარდაჭერის გარეშე უნდა დაეტოვებინა. კრემლმა ეს პრობლემა უკვე აპრობირებული მეთოდით, რეპრესიებით გადაწყვიტა. დასავლეთ უკრაინაში დეპორტაციის ახალი ტალღა დაიწყო. 1944-47 წლებში ციმბირში დაახლოებით 120,000-მდე ადამიანი გადაასახლეს. Нужно было подрезать экономическую базу поддержки УПА. საჭირო იყო უპას ეკონომიკური ბაზის მოსპობა, რადგან ნებისმიერი ამბოხებული, რომელიც თავს დღეს აფარებს, მოსახლეობაზეა დამოკიდებული. მას ჭირდება პური, სუფთა ტანსაცმელი. დაჭრილებს კი სამედიცინო დახმარება და შეფარება. ამბოხებულთა არმია მთლიანად მოსახლეობის დახმარებაზე იყო დამოკიდებული. ასეთი რეპრესიული მეთოდებით კი საბჭოეთმა ნამდვილად შეძლო მოსახლეობის მხარდაჭერის შესუსტება. პარტიზანული მოძრაობა მოსახლეობის მხარდაჭერის გარეშე დარჩა და მალე გამოიფიტა. 1950 წელს შინსახკომის ჯარებთან შედაგების დროს დაიღუპა უპას ხელმძღვანელი გენერალი რომან შუხევიჩი. ამის შემდეგ უპა, როგორც ერთიანი სამხედრო მექანიზმი, პრაქტიკულად აღარ არსებობდა. Погиб он в этом доме, где мы сейчас находимся. იგი ამ სახლში დაიღუპა, სადაც ამჟამად ვიმყოფებით. სახლს ალყა 1950 წლის 5 მარტის ღამეს შემოარტყეს. როდესაც სახლში შემოიჭრნენ და ძებნა დაიწყეს, мама სამალავში იმყოფებოდა. მან გაქცევა გადაწყვიტა და კიბეზე ჩავიდა, მაგრამ ქვევით ჯარისკაცები იდგნენ. И навстречу ему поднимался майор МГБ Ревенко. Зевит КГБ-ს майორი რევენკო ამოდიოდა. Кибе ვიწრო იყო და რევენკოსთვის ეს შეხვედრა სავალალო აღმოჩნდა.
получил пулю от моего отца. Ман мама чамизган тхуями его. Пал. Цайкца. Да могуда. И он через... Мама ревенкос цхедарс гадаахта, гарет гаслоумдуда, маграм джарис кацма ромелиц квевитит гашишизган гаисрула, да дачра. Он испугался, потому что было приказано взять его живым, выстрелил его, поранил и отец, чтобы не попадать. Мтерс цоцхлад ром арчавартну да мамам сапеткелши тхуя даихала. Так он. Ай, асе даасрула ман тависи сицоцхле. Кончил свою жизнь. Атасхас 54 цэлс, родесац сабчоебма самхэдро организациис ахали хэмзгонэлис, Васил Куковалис ликвидация моахерхэс, активури самхэдро цэнаамдэгоба саэрто чечэрда. Сабчота ушишоебис самсахурма, УПА ОУНИС ГАНАТГУРЕБА, АТАСХРАС ОРМОЦТАЦ ХРАМЕЦАЦ ДААСРУЛЕС. РОДЕСАЦ СУГИС АГЕНТМА БОГДАН СТАШИНСКИМ, МИУХЕНШИ СТЕБАН БАНДЕРА МОКЛА. МЕОРИМ СОПЛИ ОМИСА ДА САБЧОЕПТАН САМХЕДРУ ДАПИРИС ПИРЕБИ ШЕМДЕК, УКРАИНЕМ САЕРТО ДЖАМШИ 9 МИЛИЮНАМДЕ АДАМИЯНИ ДАКАРГА. ШЕСАМЧИНЕВА ЧЕИЦВАЛА УКРАИНИС ЭТНИКУРИ ШЕМАДГЕНЛОБА. Сагзнобла чемцирда украинелебис проценти. Самогиурот кетрат айция руси эрунебис хведритма цилма. Русебис процентули мачонебели гансакутребит Донбасис регионши гайзарда. Садац дзимемрецолобис ахсадгенат, тавробас мушахели дзиритадат украинис мосазгой русули регионебидан чамохалда. Мюхедават партизанули мозраобис марцхиса, украинаши дамоукидеблобис идея армокудара. Та сабчоетис периодчи иги сводасхва формит влиндебода. Атасхрас 68 цлис 21 январс Киевис махлобдат халак Каневши садац украинели мцерлис Тарас Шевченко сахмузеумия. Пенсионерма Олекса Гирникма русетис мьер украинис окупациязе протестис нишнат тави даицва. Гирникма ромелис тави дрозе ОУНИС цеври иго та сабчота цехеебши 8 цели гаатара. Сигдулис адгилас церили датова. Украинаши русул окупациязе протестис нишнат. Украинис халхис русификациязе протестис нишнат. Даймуда микос дамоукидебели Украина. Сабчота, маграм ара русули. Украина украинелебистуис. Атасхрас 18 цлис 22 январс Украинис Централури радис мьер Украинис дамоукидеблобис гамоцхадабидан 60 цлис ахстанишневат. Атасхрас 68 цлис 22 январс протестис нишнат тави даицва Олекса Гирникма Калушидан. Сабчота кавширши мхолод асети формит шеизлеба протестис гамохатва. Він не особливо ховав свої погляди. Мама аразодес малавда антисабчота шехедулебебс да амис гамо дедас мудам ешинода. Меда чемс дзмас мама дамоукидебели украинис шесахеб гуйқебода. Им ганматависуфлебели моцраобис шесахеб, ромелиц саукунис дасацкисши мимдинареобда. Иги гуйқебода казакебис шесахеб. Мама тулида ром адре ту гуян Украина дамоукидебели икнебода. Симартле ром гитрат машин чуен арг джерода амис. Тумца мамас джерода ром украинис дамоукидеблобас моестребода. Самоцдаатиян цлебши Украинаши Хелсинкис джгупис активистеби даапатимрас. Шейкмна штабечдилеба ром куэқанаши агар дарчнен мокалакаеби ромлебиц большевикуру режимс цина ахмдагобас гауцарден. Маграм мама тулида ром эйри дасахамцепо арганат гурдеба санам дамоукидеблобистуис эрти адамияни майнцимцус. Асети адамияни иги тавад иго. Асети иго миси политикури мрцамси. Боло украинели партизани Илья Оберишини тхидан холод атасхрас 91 цэлс гамоуида. Родесац Украина уке дамоукидебели куэқана гахта. Оберишини самшеблос дамоукидеблобас 40 цэлс манзилзе элуда. Эти люди сражались, понимая, что им не выиграть. Исини ибрзотнен да залиян каргадацнобиеребнен ром вергай марджуэбнен. Маграм матис сапузулеби муамзадес ромлис цқалобитец атас цхрас 91 цэлс Украинис сахамцыпо эбриоба агдга.
Те люди, которые воевали в УПА, очень хорошо понимали. Матвинц УПА срегепши и брзода эсмодат, ром момавал таобепсац моуцевдат брзола. Эрсутовс брзола, овал таобас уцевз брзола дамоуг идеблобиствис, дам ништолоба араус, дамоуг идебелия туара им дроиствис куэгана, и брзус имиствис рата ганамткицос дамоуг идеблоба. Сачируа эрс кондес брзолис магалитеби, им адамиянебис магалитеби ромлепсац арешиният самшоблос тависуплебас сицоцхле анацуалу. УПА-ში გაწევრიანებული ადამიანების სწორედ ასეთ მაგალითებს იძლეოდნენ. ისინი ბუნკერში თავს იფეთქებდნენ, მაგრამ მტერს არ ნებდებოდნენ. Хороші гості за столом.